ადლობთ გიორგი და ელოდეთ არჩევანსკური არის დასრულების თანავე. Კიდევ ერთი საერთაშორისო არენა, რომლის გამოყენების შანსი საქართველოს მიეცა. მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის საპატიო სტუმრის სტატუსი საქართველომ 4 წლით ადრე მიიღო, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყანას კონკრეტული ბადა მიეცა მოსამზადებლად. თუმცა 2 წელი უკვე ისე გავიდა, რომ კონკრეტული არაფერი გაკეთებულა. მოსამზადებელი პერიოდის ნახევარი ქართულმა მხარემ ისე დახარჯა, რომ თავარი პავილიონის კონკურსიც ვერ მიიყვანა ბოლომდე. Frankfurtის წიგნის ბაზრობამ საქართველოს საკუთარი თავის პრეზენტაციისთვის 4 წლის ვადა მისცა. დღეს 2 წელიწადზე ნაკლები დაფიქრდა. ანბანით მოთხრობილი საქართველო ეს არის. ამ დროისთვის გვაქვს სლოგანის მხოლოდ სამუშაო ვერსია, კონცეფციის მხოლოდ სამუშაო ვერსია, ლოგოს მხოლოდ სამუშაო ვერსია. ცოტა ხნის წინ ჩაიშალა კონკურსიც ფრანკფურტის მთავარი პავილიონის მოწყობაზე. გამოიკვეთა რიგი გარემოებები, რაც გულისხმობს კიდევ დამატებითი კონსულტაციების გავლას საორგანიზაციო კომიტეტთან, კონკურსის პირობებთან და ზოგადად პროექტის კონცეფციასთან დაკავშირებით. ცენტრმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ამ ეტაპზე შეეჩერებინა კონკურსი. ფრანკფურტის საპატიო სტუმრობის პროექტის ორგანიზება ქართული წიგნის ეროვნულ ცენტრს ევალება, სადაც ვადების გამო უკვე ნერვიულობენ. მთავარი ის არის, რომ დრო არის ძალიან ცოტა და აი ამის საშუალება უკვე, რომ კარგად მოვიფიქროთ ღონისძიებები და სწორად დავგეგმოთ, შეიძლება თადგეს რისკის ქვეშ. კულტურის მინისტრი იგივე პრობლემას ვერ ხედავს. იმასთან დაკავშირებით, რომ ასე ვთქვათ, ვაგვიანებთ, აქაც საკამათოა ასე ვთქვათ ეს მოსაზრება, იმიტომ რომ სწორედ თავად ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის პრეზიდენტმა და მისმა გუნდმა, როდესაც ისინი გაეცნენ იმ პროცესს, რა პროცესშიც ვართ ახლა, აბსოლუტურად ასე ვთქვათ არანაირ დაგვიანებაზე საუბარი არ იყო. ბადების გარდა კურიერი ბიუჯეტითაც დაინტერესდა. არ მინდა რამე კონკრეტული ციფრი ვთქვა. 5 მილიონიდან 7 მილიონი ევროს ფარგლებში. აქამდე უცნობი დეტალების გამო გაჩნდა ეჭვიც არასაკონტაქტო დამოკიდებულების შესახებ. მათ გონიათ, რომ ეს არის ორიგი რაღაცა კულტურული საქართველოს კულტურის დღეები, სადღაც იცეკვებ, წვად შეშთავაზებ ვიღაცას, ხინკას მოახვევინებ და აქ კარგი 1-2 სიუჟეტი იქნება სატელევიზიო, ერთი რა ლაიქებიც Facebook-ზე და ამით დამთავრდება. იგივე დათო დაიაშვილი, ანეკა მაზმიშვილი, ან დათო ლორთქიფანიძე, მეც არა მგონია მაინც ეს საზოგადოებაში ცნობილი ვიყო ესეთი ზედმეტად ტრადიციული, მხოლოდ წვადზე აწყობილი, ასე ვთქვათ, შეხედულებებით და გემოვნებით. საქმე იმ ადამიანების ჩამონათვალში არ არის, ვინც პროექტის სხვადასხვა სფეროს ჩაიბარებს. არც მენიუში, მიუხედავად იმისა, რომ წიგნის ბაზრობაზე საპატიო სტუმარი საკუთარ სამზარეულოსაც მთელი დიდებულებით წარმოადგენს. ყველაფერი ღონისძიების პოლიტიკურ მნიშვნელობაშია. ფრანკფურტის პლატფორმა არის დიდი ევროპული აუდიტორია მზად, არამხოლოდ ლიტერატურული თხზულებების, ჩვენი ნამდვილი ამბების მოსასმენადაც. აწყებული 2008 წლის ომით, დასრულებული დღევანდელობით, ოკუპაციით, ღობეებით, რომელსაც ყოველ თვიურად ფაქტობრივად ანაცვლებს რუსეთი და ასე შემდეგ. როდესაც გერმანიის კანცლერი ახსენებს, თუ რა მნიშვნელოვანია საქართველოს მონაწილეობა ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე, კანცლერი რასაკვირველი იაზრებს ამ მასშტაბს და საქართველოს პრემიერ-მინისტრი თითქოს და ვერ იაზრებს. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობას ორი მთავარი მოთამაშე ყავს: პირველი მწერლები. ამ ხრი ცუდი წინადგრძნობისგან ყველა თავისუფალია. ყველაფერი მიუთითებს, რომ 2018 წელს საქართველოს ღირსეულად წარდგება მსოფლიოს 30 ენაზე ნათარგმნი 150 მწერლის 300-მდე გამოცემით, როგორც დიდი ქართული ლიტერატურული ძეგლებით, ისე ახალგაზრდა ავტორებით. თანამედროვე ლიტერატურულ გლობუსზე ქვეყნის სათანადო მარკირებისთვის ბაზრობას მეორე აქტორი წყავს: გამომცემლობები, ბიზნესი, რომელიც სასკოლო სახელმძღვანელოების დასტამფვიდან ჩამოშორების შემდეგ დღემდე გადარჩენისთვის იბრძვის. სახელმწიფოს პოლიტიკა მათ მიმართ არც ფრანკფურტთან დაკავშირებით შეცვლილა. შეხვედრას კი არ გამართულა გამომცემლებთან იმის კითხვით, რომ აი გამომცემლობო ხართ ამისთვის და რა გჭირდებათ ჩვენგან, როგორ სახელმწიფოსგან, თქვათ, რითი დაგეხმარათ? ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა არის ყველაზე დიდი სცენა, რომელიც დამოუკიდებლობის ისტორიაში ყველა კულტურის დღეებზე ერთად გვქონია. ეს არის რამდენიმე თვის განმავლობაში ქართველი მხატვრების მიერ დაკავებული გალერეები გერმანიაში, რომელთანაც ჯერ ხელშეკრულებები არ არსებობს, სპექტაკლები გერმანულ თეატრებში, რომელთანაც ასევე არ არსებობს საბოლოო შეთანხმებები, კონცერტები და კინოჩვენებები გერმანიის დარბაზებში, რომლებიც ჯერ ასევე არ დაჯავშნულა. წელს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის საპატიო სტუმარი ქვეყანა საფრანგეთია. ოქტომბერში ესტაფეტას სწორედ მათგან გადმოვიბარებთ. ხელისუფლებას რეალურად აქვს შიში. უმუშევრობის დასაქმება ხო არ არის?